გამარჯობა. როგორც ხედავთ, ბესვეთში მოცემულია გადაბმული მონაცემები, რომელიც რეალურად აღებულია A1 და A სვეტის უჯრებიდან. ჩვენ გვინდა რომ ის დავშალოთ სვეტებად, თუმცა ამისათვის ტექსტუ კალამნი არ გამოგვადგება. მე გიორგი ვარ დათუკიშვილი და მოდით ნახოთ თუ როგორ უნდა ამოხსნათ პრობლემა, რომელიც ჩვენ ტრენინგის მონაწილემ დაგვისვა და ნახოთ პირველ რიგში რომ მართლაც ტექსტუ კალამნი არ გამოდგება. პირველ რიგში არ გამოდგება იმიტომ, რომ ტექსტუ კალამნის დროს ჩვენ ნათლად ხედავთ რომ აქ მოცემულია ფორმულა და არა შედეგი. ეს იმიტომ რომ რა თქმა უნდა აქ წერია ტოლია A1. თუმცა თუ იგივე გამოსახულებას ჩვენ ავდგებოდით და უბრალოდ copy paste value-ი გადავიტანდით, რაც მისი მნიშვნელობებია უკვე და არ არის თავად ფორმულა, მაშინაც ნახავთ რომ data menu-ში text to column-ის არჩევის შემთხვევაში უკვე გამოჩნდება პროცენტული მაჩვენებლებიც, მაგრამ როგორც ხედავთ, დაშლის დროს სულ რომ დავშალოთ პროცენტის ნიშანზე, მხოლოდ პირველი მონაცემი დარჩება. ანუ ეს არ არის სწორი. ესე იგი გამოდის რომ გამოსახულებაში მთლად ყველაფერი ისე წეს რიგში არ არის როგორც უნდა იყოს. პირველ რიგში ნახოთ თუ საიდან ვიწყებთ და საერთოდ რატო გვაქვს ეს პრობლემა. A1 უჯრაში როგორც ხედავთ მონაცემები წერია 1 უჯრაში 3 ხაზზე. ანუ მოცემულია ეგრეთ წოდებული wrap text-ი. თუმცა wrap text-ის გათიშვის შემდეგ, რაც თავისთავად მარტივი პროცესია, თითქოს და გასწორდა სტრიქონი, მაგრამ როგორც კი შევდივართ data-ში text to column-ში და რა თქმა უნდა თუ next ვაწყობთ, ხედავთ რომ ისევ იგივე პრობლემას ვაწყებით. ანუ არ იშლება სვეტებად. დავუბრუნოთ Ctrl Z კლავიშით და მოდით ნახოთ გამოსავალი. პირველ რიგში ვიყენებთ ფუნქციას, რომელიც გახლავთ clean. ფუნქცია clean-ი ერთი შეხედვით თითქოს და არაფერს არ იზამს. მართლაც ერთი შეხედვით არაფერს არ შვება. მოდით ნახოთ თუ დავტოვებთ wrap რეჟიმზე და მაშინ გამოვიყენებთ cleans, ამ შემთხვევაშიც დავინახავთ რომ მხოლოდ უბრალოდ ერთ ხაზზე წერს გამოსახულებას. აქვე შეგახსენებთ ფუნქციას trim-ი, რომელიც თუ უჯრაზე დაედება, თითქოს და იგივე შედეგს გვაძლევს. თითქოს და მისი გავრცელება, თუნდაც ესე გამოვიტანოთ და copy paste value-ი ჩავსვათ და ნახოთ text to column-ით, ნახავთ რომ ისევ next-ის დროს იგივე პრობლემას ვაწყებით, ესე იგი trim-ი ამ შემთხვევაში არ გამოდგება. და მოდით ნახოთ ფუნქცია მართლაც clean-ი. clean-ის შემთხვევაში copy paste value-ი გადაგვაქვს გამოსახულება, სადაც ჩვენ უკვე დავინახეთ, რომ მართლაც მივიღეთ ვიზუალურად იგივე მონაცემები ოღონდ ფორმულის გარეშე. text to columns, როდესაც დავაწყობთ და მივცემთ next relax, აი უკვე გამოჩნდა მართლაც მონაცემები, რომელიც შეიძლება დავშალოთ. შეგვიძლია დავშალოთ finish relax-ზე ხელის დაჭერით, ან ვაბრუნებ უკან, შევდივარ text to column-ში, კვლავ next ვაწყობთ და ახლა ისევ next-ი თავირჩიოთ უკვე თუ საიდან დაიშალოს. მაგალითად, უთხრათ რომ მოდი დაშლილი მონაცემები F სვეტიდან ჩამისვი. ჩავსვით F სვეტში და რა თქმა უნდა, ზოგ შემთხვევაში 3 მონაცემი იყო, ზოგ შემთხვევაში 1, ზოგ შემთხვევაში 2 და მეცაც გეტყვით სადღაც შეიძლება იყოს 4-იც. აი მაგალითად 4. ანუ ამ შემთხვევაში განუსაზღვრელი რაოდენობაა და პრობლემას არ წარმოადგენს, ნუ თუ თავისთავად 16000 სვეტზე მეტი არ არის. შემდეგი პროცესი გახლავთ ის, რომ ეს გამოსახულება რო უბრალოდ პროცენტის ნიშნად ვაქციოთ, როგორც მინიმუმ არასწორია, იმიტომ რომ პროცენტის ნიშანი 100-ზე ამრავლებს გამოსახულებას. ამიტომ ჩვენ უნდა დავდგეთ აქეთ, სადმე დავწეროთ უბრალოდ 100, მივცეთ copy და ამის შემდეგ მოვნიშნოთ ეს უჯრები. თუმცა უბრალოდ Ctrl A-ზე ხელის დაჭერით, როგორც ხედავთ, ინიშნება მთლიანად ეს დიაპაზონი. ამიტომაც იმ სწორ შედეგზე ვერ გავალთ, რადგან paste special-ში თუ device გამოვიყენებთ და okay-ს დავაწყობთ, ჩვენ უკვე იმ უჯრებში, სადაც არაფერი გვეწერა, ნოლებს მივიღებთ და 0% გამოვა შედეგად და 0% კი შეიძლება ჩვენთვის არ იყოს სწორი შედეგი, ხო? ანუ ცარიელი უნდა დარჩეს. ამიტომ Ctrl Z-ით უკან დავბრუნდი და როდესაც მონიშნავთ Ctrl A-თი და აჭირეთ Relax Ctrl G, ანუ Ctrl G ეგრეთ წოდებული, special ნაწილში აირჩიეთ ბრძანება constant და მასზე ხელის დაჭერის შემდეგ მიეცით OK. ახლა ნახავთ რომ მოინიშნება ამ დიაპაზონში მხოლოდ ის უჯრები, სადაც ჩაწერილი მონაცემია. გინდა 2, გინდა 1, გინდა 3 და გინდა 4, როგორც ხედავთ. შემდეგ დააჭირეთ მარჯვენა ღილაკს, მიეცით paste special და აირჩიეთ ბრძანება divide. არ დაგავიწყოთ რომ მანამდე დაკოპირებული იყო უჯრა, რომელშიც 100 ეწერა. მივეცით OK, უჯრის მონაცემები გაიყო 100-ზე, ხელოვნურად ცხადია. შემდეგ ისევ პროცენტის ნიშანს დავაწყობთ.
და ამ ძიმის შემდეგ ერთეულებს გამოვაჩენთ ამ ღილაკით და დააკვირდით მივიღეთ ზუსტად ის რიცხვები, რა რიცხვებიც ჰქონდა მოცემული აქ. ანუ ჩვენი ამოცანა, რომ ა ერთ უჯრაში სამი ჩანაწერი გასულიყო სვეტებად მიღებულია. Სწორედ ეს კითხვა იყო ერთ-ერთი, რომელმაც აჩვენა, თუ clean ფუნქცია რამდენად მნიშვნელოვანია და ის არ ნაცვლდება trim ფუნქციით ყოველთვის Excel-ში. ძალიან დიდი მადლობა ჩვენი ტრენინგის მონაწილეს ამ შეკითხვისათვის და ზოგადად ველოდებით თქვენ შეკითხვებს ჩვენი სოციალური ქსელების დახმარებით YouTube, Facebook, Instagram და შესაბამისად თქვენს კითხვებს სიამოვნებით უპასუხებ. მადლობა ყურადღებისათვის, მომავალ შეხვედრამდე.